და კორონავირუს სამწუხაროდ არა მარტო ჯანმრთელობაზე აქვს სერიოზული ეფექტი, მთელ მსოფლიოში ყურადღება გამახვილებულია იმაზე, რომ სიცოცხლის გადარჩენის პარალელურად მთელი მსოფლიო ახლა ცდილობს, როგორ გადაარჩინოს მსოფლიო ეკონომიკა, იმიტომ რომ შედეგები რადიკალური და ძალიან მძიმე იქნება იმ თვეების გასვლის შემდეგ, რომელსაც ვარაუდობენ, რომ ეკონომიკური კრიზისის გამოსავლენად პანდემიის გავრცელების შემცირებასთან ერთად მოკლედ ეკონომიკური პრობლემები კიდევ უფრო იჩენს თავს, იმიტომ რომ ფაქტობრივად მთელი მსოფლიო გაჩერდა ამას ელემენტარულად, ასე ვთქვათ, ნებისმიერი მოქალაქე არა ეკონომიკური განათლებით შეამჩნევს, რომ მთელ მსოფლიოს ექნება რასაკვირველია რისკები ეკონომიკის კუთხით, იმიტომ რომ თითქმის ყველაფერი გაჩერდა ან გადავიდა დისტანციურ მუშაობაზე, სადაც ოდნავი რისკი მაინც არის, რომ ეს პანდემიის გავრცელებას ხელს შეუშლის. ასე ხდება ჩვენთანაც, ახლა ეკონომიკურ შედეგებზე ვსაუბრობთ გიორგი კეპულაძე, გიორგი პაპავა არიან ჩვენი სტუმრები და მათთან ერთად განვიხილავთ ეკონომიკურ რისკებს, რაც ჩვენს ქვეყანას უდგება. მოგესალმებით პირველ რიგში და ყველაზე გასაგები თემა მაყურებლისთვის არის ახლა, ყველას მიუვიდა ალბათ მეილი სესხის გადავადებასთან დაკავშირებით და თქვენგან მინდა საუბარი დავიწყო გიორგი ამ თემით. მარტივ ენაზე რომ უთხრათ ადამიანებს, კითხვა არის ბევრი, ხომ არ დაგვემატება შემდგომ რამე, ანუ ოფიცად მაყურებელს აუხსნათ რა ხდება ამ კუთხით? ბატონო, ვეცდები მაქსიმალურად გასაგებად აუხსნათ. თავიდან იყო ალბათ კომუნიკაციის პრობლემა ბანკების მხრიდანაც სამწუხაროდ, რომ ზოგმა ჩათვალა, რომ საერთოდ ამ თვეებში პროცენტი არ დაერიცხებოდა ძირთან ხას, ანუ სესხის ძირთან ხას და შემდეგ რაღაც გათავისუფლდებოდნენ ამ დამატებითი გადასახადებისგან. როგორც შემდეგ გაირკვა და ჩვენც დავადგინეთ საბოლოოდ, რომ რეალურად ამ 90 დღის განმავლობაში, ანუ 3 თვის განმავლობაში სესხის პროცენტი იმ ძირთან ხას ჩვეულებრივად ერიცხება, თუმცა პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ამ 3 თვეში არაფერს არ იხდის სესხებელი. შემდეგ ეს 3 თვის მხოლოდ პროცენტი, ანუ ჩვენ ვიხდით ძირსაც და პროცენტსაც, როდესაც რაღაც ლიანი თქვათ, შეგვაქვს 300 ლარი, საიდანაც 200 არის ძირი, 100%. 3 თვის 100 ლარი გამოვა 300 ლარი და ეს 300 ლარი გადანაწილდება დარჩენილ პერიოდზე პლუს დამატებული 3 თვე. ზოგი შეუძლია რომ ამ დამატებულ 3 თვეზე ზუარი თქოს და თქვა ცოტათი მეტი გადაიხადოს. რა თქმა უნდა, ეს საბოლოო ჯამში ოდნავ გააძვირებს ყოველთვიურ შენატას, თუმცა ამ შეღავა ხანგრძლივ პერიოდზე უმნიშვნელო იქნება როგორც წესი, თუმცა ეს არის ძალიან ინდივიდუალური. ყველას ვერ მივცემთ რჩევას რომ აიც და მაიც ისარგებლოს ამ შეღავათით, ყველამ თავის ინდივიდუალურად, რა თქმა უნდა, უნდა დათვალოს და ჩვენი ორგანიზაცია, საზოგადოება და ბანკები მზად ვართ რომ უფასოდ დავეხმაროთ მათ დათვლაში სხვადასხვა კალკულატორები არსებობს სესხის, რომლითაც დავეხმარებით დათვლაში და ვურჩევთ ჯობს თუ არა მათ შემთხვევაში ისარგებლონ ამ შეღავათით, მაგრამ პირველ რიგში იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ 3 თვის განმავლობაში შეიძლება საერთოდ შემოსავლის გარეშე დარჩეს ან შეუმცირდეს შემოსავალი, ეს შეღავათი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ 3 თვის განმავლობაში ყველაზე კრიტიკული იქნება ალბათ ეკონომიკურადაც და ჯანმრთელობის კუთხითაც, გადააგორონ როგორმე ეს პერიოდი და შემდეგ დაიწყონ გადახდა და ბოლო 3 თვე დაემატებათ მათ გასაგებია. გასაგებია. ბანო გიორგი, თქვენ უნდა გითხოთ ახლა ასეთი რამ, ყველა ზომა, რასაც მთელ მსოფლიოში ვადევნებთ ალყურს და ზომები, რომელიც მივიღეთ საქართველოშიც, იმყიფე ეკონომიკური განვითარების კუთხით, როგორც საქართველოშია ეს ქვეყანა, ხომ? აი, რა რისკებს ვარაუდობთ თქვენ ამ პროცესების დასრულების შემდეგ? დიახ, ანუ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი არის რა, რომ ხანდახან გვესმის ტერმინი სტიმულირება უნდა მოვახდინოთ ეკონომიკას. ანუ დღეს ძალიან ძნელია ვინმე სტიმულირება. ანუ მაგალითად მე და თქვენ რომ ვიღაცამ უფრო მეტი ფული მოგცეს, ხვალ ჩვენ ვერ გავიქცევით და რაღაც რესტორანში მეც ვერ დავხარჯავთ, ან კინოში ვერ წავალთ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია დაველოდოთ რა ეფექტი ექნება იმისთვის, რომ უკვე გადავლილი ჯანდაცვის საკითხი, ასე თქო, ჯანდაცვის პრობლემა, უკვე შემდეგ ვიფიქროთ რა ტიპის სტიმულირებაზე გავაკეთოთ აქცენტი. ამ პერიოდში სანამ ვირუსი ძალიან ძლიერია, შიში იქიდან გამომდინარე არის მნიშვნელოვანი, უნდა გავაკეთოთ სამი რამ. პირველი, ყველაფერი რაც ჯანდაცვის სექტორში საჭიროა, არაფერი არ უნდა დავზოგოთ, იქნება ეს რაღაც რეგიონებში მოძლიერება ჯანდაცვის სისტემის, ასე შემდეგ. მეორე რაც არის, არის რომ მაკროეკონომიკური სტაბილურობა შევინარჩუნოთ. საქართველოს რა და მაკროეკონომიკური სტაბილურობა საკმაოდ მაღალ დონეზე აქვს ბოლო პერიოდში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ამ საკითხში არ მოვდუნდეთ. და მესამე არის, იქნება ეს ვაჭრობის საკითხები, საბაჟო, პოლიცია, ინსტიტუციები, სახელმწიფო ინსტიტუციებმა გააგრძელოს ძალიან ეფექტური და ასე ვთქვათ უწყვეტი მუშაობა. ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევის მქონე, იმიტომ რომ როგორც კი ამ სამიდან ერთ-ერთს შეექმნება საფრთხე, ეს უკვე გადაითარგმნება ყველა სექტორზე, შეეხება თითოეულ ჩვენთაგანს და კიდევ უფრო გაზრდის პანიკას. ანუ ჩვენი მთავარი პრობლემა დღეს არის შიში, რომელიც
უკავშირდება იმ გაურკვევლობას, რომელიც არსებობს ვირუსთან დაკავშირებით და სწორედ იმ ნაბიჯებზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი, რომელიც ამ შიშთან გამკლავებაში უფრო მეტად დაგვეხმარება. ჩვენ დღეს ყავდათ ბატონი პაატას სტუმრად, გამორჩეული სამი ადამიანია, რომელსაც მაქსიმალურად უნდა დაუდგეს სახელმწიფო და არა მარტო სახელმწიფო, თითოეული ჩვენთაგანი გვერდით, რომ ქვეყანაში იყვნენ ადამიანები, არა მარტო ეს სამი, ეს წრემ აუცილებლად რაღაც მომენტში უნდა მნიშვნელოვნად გაფართოვდეს, ვისაც ვენდობით და ვისიც გჯერა. აი ეს კი ბატონო, მე დაგენახვებით ერთ რამეში, რომ აი ამ კონკრეტულმა გამოწვევამ დაადასტურა ის, რომ ქვეყანაში ადამიანური ავტორიტეტების და პროფესიონალი ავტორიტეტების არსებობა არის გადამწყვეტი. ამ სექტორს თუ ყავს ასეთი, ბატონო გიორგი, საუბარი რომელ სექტორს გულისხმობ? აი იმ სექტორს, რომელსაც ეს გამოწვევები ემუქრება. მე დღევანდელ გადაცემაში მოსვლის წინ მაქვს მიღებული ესეთი გადაწყვეტილება, რომ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია დღეს თითოეული ჩვენგანი საზოგადოებაც, თავრობაც, პოლიტიკური პარტიებიც ვიდგეთ ერთად აი ამ პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ ნებისმიერი ჩვენი განცხადება Facebook-ზე იქნება თუ ნებისმიერი ჩვენი კომენტარი რაღაც ვერ ვაცნობიერებთ მის ეფექტს. ამიტომ მე მგონია, რომ დღეს ჩემი მხრიდან რაღაც კონკრეტული ეკონომიკური იქნება ეს თუ ჯანდაც რაღაც კონკრეტული ნაბიჯების კრიტიკა არ არის შეშო. არა, კრიტიკას არ ხსოვთ. მე უბრალოდ აი არც მზა წამალი არსებობს ამის, თქვენ ამბობთ რომ ჯერ აგვტკივდეს, ნახოთ რა აგვტკივდა ეკონომიკურად და მერე უმკურნალო წინასწარი გეგმები. არა, რა თქმა უნდა არის, მაგალითად აი არ ვიცი, ჩვენ გვაქვს ბევრი ვალდებულება რეგულაციების კუთხით ევროკავშირთან. არ არის აუცილებლობა ის მივიღოთ იმ პერიოდში, როდესაც ბიზნესებს დაგვთ პრობლემას ადიშნულ თანხა და ვიღოთ ის რეგულაცია, რომელიც მათ დამატებით წნეხს გაუშინეს. იგივე ეხებოდა საბანკო სექტორში და აქ უკვე გადაიდგა ნაბიჯები. ჩვენ საკმაოდ საინტერესო ინიციატივა იყო, როდესაც მაგალითად აი 4-დან 50 საწოლიანი სასტუმროები, ხო, ძალიან კაფე განმარტებული ტერმინია. ანუ სექტორული დახმარება, ფიქრობთ რომ ეს მნიშვნელოვანია? მე ზოგადად ანუ არ ვარ მომხრე ძალიან ეს ამორჩევით დახმარებების, მაგრამ გადასახადების დაწევის მომხრე უფრო იქნებოდით ვიდრე სექტორული დახმარების? არა, არ მთლიანად გადასახადების დაწევის. მაგალითად ჩემი აზრით შესაძლებელია განხილვა, რომ ყველაზე ქვედა ნაწილი ადამიანების შემოსავლის მიხედვით, პირობითად არის რაღაც 400 ლარამდე, ასე შემდეგ, აი იმ ნაწილ შემოსავალზე როგორც არ მოხდეს დაბეგრა, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ვისაც სოციალურად დაასხამს, ისინი იყვნენ დაცულები. თუმცა ამოდროულად ჩვენ ყავს ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც საერთოდ უმუშევარია, მათ არანაირი შემოსავალი ყოველ შემთხვევაში შრომის ბაზრიდან არ აქვს, თვითდასაქმებულია, ან საერთოდ არ არის დასაქმებული და დახმარების იმედად არის. იქაც მნიშვნელოვანია გადაწყვეტილებების მიღება, იმიტომ რომ გაჭირვება იქნება, შეიძლება ეს იყოს ხანგრძლივ პერიოდში და მნიშვნელოვანია ერთი სხრივ რაღაც წერტილოვანი დარტყმებით რაღაც შემსუბუქებას თუ შევძლებთ ჩვენ ეს გადავიტანოთ და უკვე შემდეგ ვიფიქროთ სტიმულირებაზე იმ კუთხით, რომ რა რაღაც გზელვადიანი ხედვა, იმიტომ რომ ეხლა ნაბიჯები რაღაც ან ინვესტიციის მოზიდვაზე ან რაღაც არაეფექტური იქნება თქვენი აზრით, მესმის. გიორგი, თქვენ რომ გითხოთ შედეგები წინასწარ, ასე ვთქვათ, უკვე გადადგმული ნაბიჯების, სად აჩენს სუსტ წერტილებს, სადაც წინასწარ პრევენციის სახით რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, ზომების გატარება მაინც აუცილებელია. გიორგის დავითახვე პირველ რიგში იმაში, რომ დღეს რაღაცა განსაკუთრებული კრიტიკის, რაღაც კონკრეტული ნაბიჯების კრიტიკის დრო ალბათ არ არის, დღეს მნიშვნელოვანია, რომ ყველა მასალა ანტიკრიზისული გეგმის საჭიროება დგას თუ არა, მე ამას გეკითხები წინასწარ. რა თქმა უნდა, გეგმის საჭიროება არის, თუმცა სოფლიოში არის გაურკვევლობა, რაც იწვევს სწორედ ამ რკევებს ეკონომიკურს. ეს გაურკვევლობა სანამ არ გადაივლის მანამდე კაფიო სურათი, რომელ კონკრეტულ სექტორს დაჭირდება დახმარება და რა ტიპის დახმარება არ გამოჩნდება. შეიძლება ჩვენ ვიმუშაოთ თავრობამ განსაკუთრებით საერთაშორისო დახმარების მოზიდვაზე. დღეს სავალუტო ფონდმაც განაცხადა, რომ ტრილიონი დოლარი შეიძლება გამოყოს მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ შეიძლება მოვყვეთ იმ ქვეყნების სიაში, ვინც ეკონომიკურად განსაკუთრებულად დაზარალდება ამ ვირუსის გამო და შესაბამისად მივიღოთ დახმარება, მით უმეტეს ამის გამოცდილება გვაქვს. შესაბამისად თავრობამ ამ მიმართულებით უნდა იმუშაოს და შემდეგ ეს მოზიდული დახმარება თუ შიდა, ვთქვათ, შიდა ვალის აღებით ან ბიუჯეტის, თქვა, დეფიციტის გაზრდით, შემდეგ იფიქროს უკვე რომელ სექტორებს დაჭირდებათ განსაკუთრებით და რომელ ადამიანებს დაჭირდებათ დახმარება, რადგან ძალიან ბევრი თვითდასაქმებული ყოს, ძალიან ბევრია ტურიზმის სექტორში დასაქმებული, შეიძლება ამ სექტორებს ყველაზე მეტად გაუჭირდეთ და ყველაზე მეტად სწორედ მათ დაჭირდეთ დახმარება. კითხვა მაქვს ასეთი, თქვენ ხართ ადამიანები, რომლებიც ერკვევით ამაში, მიწოდება და მოთხოვნა, ჩვენ ბაზარზე ბევრი იმპორტირებული საქონელია და ადამიანები პროდუქცია და ადამიანების პანიკა გარკვეულ
გამოძილად შაბათ კვირას მიწყდომა მანახეთ ალბათ ფოტოები სუპერმარკეტებში ამითაც იყო გამოწვეული ალბათ რომ ადამიანებს გაუჩნდათ ასე ვთქვათ შიში ბაზარზე პროდუქციის დეფიციტში ყოფნის არის თუ არა ამის საშიშროება ამ ქვეყანაში იმიტომ რომ ხელისუფლება გამოვიდა მაგალითად და დაგვამშვიდა რომ არაგები აქვს დიახ ანუ ყველაზე ისეთი ცნობილი მაგალითი ტუალეტის ქაღალდის რო გამოვიყენოთ მე ფასდაკლებით ვიყიდე რამოდენიმე დღის წინ ამიტომ როგორც ეკონომისტ ეს მეუბნება რომ რაღაც მნიშვნელოვანი დეფიციტი ამ კუთხით არ უნდა ყოფილიყოს ამიტომ ჩვენ არ ვართ ჩაკეტილი ეკონომიკა, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანების მოგზაურობა არის შეზღუდული და გასულა შემოსვლა, თუმცა ეს არ ეხება ტურისტებს. რა თქმა უნდა, აი სწორედ როდესაც ინსტიტუციებზე ვისაუბრებ, მნიშვნელოვანია, რომ როგორც ჩვენი მხრიდან, ისევე ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების მიმართ მაქსიმალური კოორდინაცია იყოს, რომ საქონლის გაცვლა გამოცვლა ვაჭრობა არანაირ საფრთხე არ შექმნას. დღეს დღევანდელი სიტუაცია რაღაც ორ კონკრეტულ პროდუქციას თუ არ ავიღებთ თან ზოგადად რაღაც მე არ მიქმნის მნიშვნელოვან რაღაც დეფიციტის მოლოდინს. ორი კონკრეტულ პროდუქციაში ერთ-ერთი ალბათ პირბადია, რომელიც თელსოფლიოში არის შეובה. ეს ის ვერ ვიშოვე სადენზიბექსიო საშუალება. სხვა ჩორს გამოჩნდა აფთიაქებში აქა-იქ. ძალიან კარგი. მეტყვით კონკრეტულ მისამართსაც. ხო, მე ვერ ხედავ რა დეფიციტის საშიშრებას, მით უმეტეს რომ მოთხოვნა ზოგადად კრიზისების დროს ერთობლივი მოთხოვნა იკლებს, რადგან შესაძლებლობები ნაკლებია, ქვეყანა ჩაკეტილია სამწუხაროდ და თვეში დაახლოებით 300,000 ადამიანის ნაკლები შემოდის და იმდეს ვერ მოвихმართ ამდენი ადამიანი ვერ შევჭამ და ვერ ძდავლებთ, რამდესაც დალევდა ჩვენთან ერთად პლუს 300,000 ადამიანი ქორწილების, რესტორნების და ქელეხების გარშემო მით უმეტეს. ასე რომ მე მგონია რომ სურსათი და ფარმაცევტული პროდუქცია აუცილებლად გვეყოფა კრიზისის ბოლომდე. და ბოლო კითხვა მაქვს ასეთი ვალუტა ლარი, ეს არის ასევე კითხვა, რომელიც ჩვენს Facebook გვერდზეც მოდის ყოველდღიურად, რა ეშველება ლარს, არის თუ არა საფრთხე ამ კუთხით, რა პროგნოზები შეგიძლია. თუ პროგნოზი უმადური საქმეა, განსაკუთრებით ლართან დაკავშირებით ვიცი ეს, მაგრამ რისი თქმა შეგიძლიათ? რამდენად უმადურია, მაგალითად 2:09-ზე რო ავიდა ერთი კვირის წინ ერთ-ერთ ტელევიზიაში თქვი რომ ალბათ აქ შეიძლება აქ გაჩერდეს თქო და არ გამართლა თქვენი პროგნოზია ამის თქვენი. თქვენ არ გამართლა. თუმცა ანუ უნდა დავინახოთ სიტუაცია იმ კუთხით რომ ძალიან დიდი შოკია საქართველოს ეკონომიკისთვის ის რაც ხდება დღეს. მნიშვნელოვანი ნაკადები მიმული იყო ტურიზმზე, ეს დიდწილად განაპირობებდა ლარის იმდგომარეობას, ნაწილობრივ სტაბილურობას რაც იყო და დღევანდელი მოცემულობა არ იძლევა იმის საფუძველს, რომ ერთის ხრივ ზუსტად ვერ ვიტყვით სადამდე, ამიტომ მე მგონია რომ აქ რაღაც მნიშვნელოვანი ჩარევები შეუძლებელია, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ვინმე თქვას 3:14-ია ის კურსი, რომლისკენაც დღევანდელი მოლოდინები განაპირობებს 3:05 თუ 3:02, ანუ აქ ძალიან ძნელია მარჩიელობა, არა მარტო უმადური საქმეა, არც არის სწორი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს ჩაოლოდინად რაღაც რო უყურებ, რომ გამოიცნო ვინ მოიგებს. ზუსტად იგივეა დღეს თქვა რაღაც ერთ კვირაში რა კურსი იქნება. მნიშვნელოვანი შოკი გვაქვს, ეს შოკი ზუსტად მიმულია იმ შეშებზე, რამდენად ჩვენ შევძლებთ ჯანდაცვის და ზოგადად ამ სიტუაციის მართვას, რაც დღეს გამოწვევა არის საქართველოში, ეს მათ შორის განსაზღვრავს ლარს, რომელიც ყველაზე სწრაფად და მარტივად რეაგირებს მსგავს მოლოდინების ცვლილებას. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც საგანგებოს გამოცხადებას არ ჩქარობს ხელისუფლება თქვენი აზრით. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ საგანგებოს გამოცხადებისთვის რაღაც განსაკუთრებული წინაპირობა არის, იმიტომ რომ ყველაფერს რა ნაბიჯების გადასადგმელია ჯანდაცვის კუთხით და თქვათ ეპიდემიის შებოჭვის კუთხით, მე მგონი იდგმება კანონმდებლობის შესაბამისად. ლართან დაკავშირებით ერთი რასაც დავამატებდი არის ის რომ თქვა ვისაც დოლარში აქვს ცესხები იმათ განსაკუთრებით ურჩევდი რომ ამ პერიოდში აი სამთვიანი შეღავათით ისარგებლონ რადგან ძალიან გაიზრდებათ მათ ყოველთვიური შენატანი თუ შემოსავალი აქვს ლარში ამიტომ აი შეღავათით ისარგებლონ იმ ადამიანებმა განსაკუთრებით ვინც დოლარში ცესხებზე არიან დამოკიდებული დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენ მხოლოდ ინფორმაციაა ჩვენი იარაღი, ასე ვცდილობთ ვერ ბრძოლოთ კორონავირუსს და ვცდილობთ რომ ყოველდღიურად ახალი რაც გვაქვს მოვიტანოთ თქვენამდე. და ამით დღეს დაგემშვიდობებით, ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით, ახლა კი თითქმის ყოველდღე მიშემშულდაძესთან ერთად განიტვირთეთ კორონავირუსისგან.